დღეს აღვნიშნავთ საქართველოში გეშტალტ ტრადიციის 34 წლისთავს ჩემს მშობლიურ ინსტიტუტში და იმ ადგილას, სადაც ბევრი წელი გავატანე, ბევრი ჩემი პირადი ტრანსფორმაცია, პროფესიული ტრანსფორმაცია, რაც ამ წლების განმავლობაში გავიარე, იყო ამ ინსტიტუტთან კავშირში და მადლიერი ვარ ინსტიტუტის ჩვენი ერთად გატარებული დროის, იმ საოცარი ტრანსფორმაციული ველის, რომელიც აქ ჩამოყალიბდა ამ წლების განმავლობაში და ეს ტრადიცია ჩვენი ესთეტიკა და ვფიქრობ, რომ გამორჩეული ესთეტიკა გვაქვს, გამორჩეული მასწავლებლები, გამორჩეული სუპერვიზორები, გამორჩეული თაობა და თაობები უკვე გეშტალტ-თერაპევტების, რომლებიც ამ კედლებში გაიზარდნენ და მადლიერი ვარ აქ ყოფნის გამოცდილების და იმ ველის, რომელიც წაახალისებს ავთენტურობას და აწმყოში რეალობასთან, საკუთარ თავთან და გარე სამყაროსთან ღია და გულწრფელ კონტაქტს და ვულოცავ ყველა ჩემს კოლეგას, ყველა მასწავლებელს, ჩემს კურსელებს, ჯგუფელებს ამ დღესასწაულს.